ისევ ჩვენია ბურთი, ამჯერად შიგნით შეტრიალებული პასი გაიჭრა ხაზი. აფრასიძე შესანიშნავად მიიწევს წინ. კიდევ ერთი ცრობა წრეობა! ლელო! წინვალე გენიალური ლელო! ბრავო გელა აფრასიძე შესანიშნავად იმოქმედა. საოცარი ლელო დადო. შედევრი, შესანიშნავი ლელო. აი ესე გაცოცხლდა გულშემატკივარი. 21-15. წინვალე ლელო. რა კარგად ირბინა გელა აფრასიძე. ცრუ მოძრაობების მთელი კასკადი. შემდეგ ტრავმა მიიღო, ფეხი დაეჭიმა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ შეხვედრაში იმას, რომ მან თამაშის გაგრძელება მოახერხოს. აი განმეორებით ხედავთ. კომბინაცია წინვალე მთლიანად და ნახეთ ეს ერთი ცრუ მოძრაობა. იარა და შემდეგ მეორე უკვე შიგნით ნახეთ გენიალურად იმოქმედა. განმეორებით კიდევ ერთხელ ნახოთ ეს ეპიზოდი. ოპა, ნახეთ. ჯერ სილვესტერი გაუშვა წყალზე და შემდეგ ფულბეკი ალან თაინენიც არ დაინდო აფრასიძე. აი ამიტომ გვიყვარს რაგბი, სპორტის შესახეობა ასეთი მომენტების გამო. ულამაზესი ლელო. ფეხი იტკინა ოდნავ აფრასიძემ, ახლა გარდასახვაცაც იგი ასრულებს და ხედავთ გახარებულ ბიჭებს, რომელიც კიდიდან ადევნებენ უკვე თვალყურს დღევანდელ მატჩს. ძალიან დიდი მომავალი აქვს ამ ბიჭს. და არაზუსტი დარტყმა გარდასახვა, 6 ქულით.